მისალმობით ჩემ კარგებო. მე ვარ ანუკი ვეფხვაძე, პერსონალური კოუჩი და ქალური პრაქტიკების ტრენერი. და ჩვენ ქონდ დავიწყეთ ონლაინ მარათონის პროგრამაზე მუშაობა. პირველ სემინარზე გავხსენით გულის ჩაკრა უკანა მხარე. ხო არის გულის ჩაკრა და ეს უკანა მხარე გავხსენით. ჩვენი წარსული ასე გადავწერეთ და სიყვარულში დავიბადეთ. მშობლები მივიღეთ, ის რაც დანაკლისი გქონდა და ესე იგი რაღაცნაირად ვთვლიდით, რომ დაუკმაყოფილებელი შეგზება გქონდა მშობლების მხრიდან, შევავსეთ, შევიგრძენით და სიყვარულში დაბადება გადავწერეთ. ეს არის ძალიან უნიკალური პრაქტიკა და თვითონ იცვლება ადამიანი ამ დროს, თვითონ ხედავს, თვითონ ეხება მშობლები როგორ განიცდიან, როგორ გრძნობენ, როგორ უყვართ, როგორ ელოდა სამყაროს დაბადებას და ამ დროს ხდება, წარმოიდგინეთ ჩვენი წარსული შეყვარება, ღია ნდობით სავსეა, ჩვენი წარსული მიღებული გვაქვს ჩვენი მშობლების სიყვარული, მადლიერები ვართ ჩვენი დაბადებისთვის და ეხა გადავდივართ ჩვენი გულის ჩაკრის წინა მხარის გახსნაზე. ეს რომ სრულყოფილად ენერგია ცირკულირებდეს. წარმოიდგინეთ, როდესაც წარსული ში რაღაც მიუღებლობა, რაღაც უკმაყოფილება, რაღაც ბავშვი ტრავმა, ამ დროს იკეტება უკანა მხარე, მაგრამ როგორ შეიძლება, როცა წარსული არ გაქვს მიღებული და მომავლის იმედი გქონდეს, ხო? ესე იგი ჩვენ გავხსენით წარსული, შევიყვარეთ ეს უკანა გულის ჩაკრის მხარე და გადავდივართ ახლა ვიწყებთ და ვიმუშაოთ გულის ჩაკრის წინა მხარის გახსნაზე და დანახვაზე, რა ძალა აქვს სიყვარულის ენერგიას, რა ძალა აქვს გულს. გული არის ქალის ერთადერთი, კი არა, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ენერგოცენტრი და ამ გულს გამოვაღვიძებთ ახლა სრულიად, რომ ესე იგი ენერგია ისა ცირკულირებდეს სამყაროში, ეს ჰარმონიულად ვატარებდეთ ჩვენს გულში, ჩვენს სხეულში ამ ენერგიას. და რა ხდება, როდესაც არ გვაქვს გამოგვიძებული საკუთარი გული და ის ენერგია საკუთარი გულიდან, აი ენერგოცენტრიდან გამომავალი უშეტი ენერგიის წყარო, როდესაც გვაქვს დახშული, რა ხდება ამ დროს? ორგანიზმს არ მიეწოდება სიყვარული. ორგანოებს, ჩვენი ორგანოები, ვიცით ჩვენ და მოგისმენიათ და ვისაც არ მოგისმენიათ, ეხლა შეეხებით კიდევ და გაიგებთ, რომ ჩვენი ორგანოები, ორგანიზმი ხო ცოცხალი ორგანიზმია და მუშაობს განუწყვეტლივ და მას სჭირდება სიყვარული ჩვენი საკუთარი გულიდან. თუ ჩვენ არ მივაწვდით ყველა ორგანოს, რომ ბალანსირებულად მოქმედებდე, მაშინ ერთი ორგანო მეორე ორგანოსგან აიღებს აი ამ ენერგიას და ხდება შემდეგ, აი მოაკლებს იმ ენერგიას, თვითონაც არ ყოფნის, არც მას არ ყოფნის, რადგანაც გაინაწილეს ეს ენერგია და აი აქედან ხდება მერე დაავადება იმ ამა თუ იმ ორგანოსი. ამიტომ ესე რომ არ მოხდეს, გავხსნათ ჩვენი გულის ჩაკრა, გამოვაღვიძოთ საკუთარი გულიდან უშრეტი ენერგიის წყარო. თქვენ იცით, რომ სიყვარული მკურნალია. სიყვარულით, რასაც არ უნდა მიუდგეთ, ყველაფერი იკურნება. ყველაფერს სიყვარული კურნავს. კურნალი ენერგიაა და როგორია, როდესაც საკუთარ გულში გადაკეტილი აქვს ადამიან საკუთარი გულიდან ეს წამოსული უძლიერესი წყარო ენერგიის სიყვარული. ამ თავის თავს აკლებს, თავის ირგვლივ თავის ახლობელ ადამიანებსაც არ უზიარებს აი ამ სიყვარულს, თუნდაც რო ჩაეხუტები, ეტყვი მიყვარხარ, კი შეიძლება უკეთებდე ძალიან ბევრს, თქვენ დაკურებიხართ, რაც უფრო არიან ადამიანები, რომ უკეთებენ, აკეთებენ ბევრს თავისი ოჯახის წევრებისთვის,
მაგრამ თუ აკლებენ თქვა და იმ სიყვარულის გაზიარებას, ის ადამიანი ვერ კმაყოფილდება, ვერ ხედავს რომ უყვარს, ძალიან მნიშვნელოვანია და ვიღაცამ შეიძლება საერთოდ არ გაუკეთოს, მაგრამ აი სიყვარულის ენერგია გადასცეს თავის, რა ვიცი, ბებია იქნება, დედა იქნება, мама იქნება, ბაბუა იქნება, ვინც არ უნდა იყოს, შეიძლება აი ადამიანს გადასცეს სიყვარულის ენერგიით, ურთიერთობდეს, უზიარებდეს ამ ენერგიას და იმ ადამიანს ისე უყვარს, თქოს, რა ვიცი, კოშკები აუგო და ვიღაცამ შეიძლება კოშკები აგიგოს, მაგრამ აი ეს გრძნობა დაუკმაყოფილებელი უყვარ, ვარ ვერ ცხდებოდა, მე რა რომ 1000 რაღაც გაგიკეთა, ვერ გძნობდე, რატოა გძნობ? ჩვენ ადამიანები გრძნობთ, ხო? აი ეს გრძნობა მოდის ზუსტად ჩვენი გულიდან. და ძალიან ბევრი შეიძლება აი ამ თემაზე ისაუბრო. აქედან იწყება საკუთარი თავის სიყვარული, საკუთარი თავის მიმღებლობა. სამყაროს ნდობით რომ უკვე აღიქვა, აღქმა ხდება სწორი ფორმულირებით სამყაროს მიმართ. ანუ უკვე ნდობით ხარ მოვლენების მიმართ, სიტუაციების მიმართ. იღებ ამ რაც მოედინება სამყაროსგან მადლიერებით, ესე ჩუქარსაც რომ იღებ. და მიიღო, გაგეხარდეს რომ ადამიანმა იფიქროს, აი გაიხარდა, კიდე ვაჩუქო. ხო? აი ზუსტად აქედან მიხდება, რაც სილამაზეა, ცხოვრებაში აღქმადი, ყველაფერს გრძნობთ და გულით ვიღებთ. ხო, რაღაცა გაგეხარდება, გაგეხარეს, იგრძნობ გულით შე, აი თითქოს გულმა იგრძნო და აი ეს ენერგიით. აი ეს არის ცირკულირება, იღებ, გასცემ, იღებ, უზიარებ. სიყვარულის ენერგიას და რატო ხდება გადაკეთვა? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი არის შიში. ვიღაცა ბავშვობაში რაღაცა ტრავმა ჰქონდა, ან მშობლების ურთიერთქმედებიდან გამომდინარე, ან რაღაცა გაიგო, რაღაცა ისტორია გადახდა და გადაწყვიტა, რომ დამალოს. უშრეტი სიყვარულის ენერგიის წყარო, იმიტომ რომ ძალიან სათუთია და ადამიანი ხშირად მალავს ამას, რომ არ ეტკინოს. რადგანაც გონება თუ სიყვარული სავსე არ არის, წარმოიდგინეთ, გონება შეჩვეულია, რომ ეშინია, შიშს, ასე იგი გამოხატავს და ეს სიგნალები მიდის და ადამიანი აი არავინ რაღაც არ მეტკინოს და დამალული აქვს. დამალული აქვს იმდენად, რომ უკვე საკუთარ თავსაც კი უმალავს ამ ენერგიის წყაროს. არა და აქედან ბავშვები დედისგან რძეს აქვს, აქედან სვავენ, იკვებებიან, იზრდებიან. ხო, ეს რამხელა ენერგიის წყარო, აი გაუაზრებლად ადამიანები ვერც კი ვიაზრებთ, რატომ ხდება მკერდიდან დედა რო დასაც ასაზრდოვებს დედის რძით, ესე იგი რაღაც დაფრინავს და ხოდამ ხელით ამიტომ ვიგერიებდი. ესე იგი ბოდიში ან გულით ასაზრდოვებს გულის ენერგოცენტრით, სიყვარულით, იმიტომ მიდის ბავშვის მკერდისკენ. რძეს რომ არის, მაინც დედას მკერდს ეფერება, ასევე მამაკაციც რომ უყვარდ მკერდი. ხო, მაგრამ იმათაც აი ენერგია აქ, რა თქმა უნდა, ენერგია და იმიტომ გულის ჩაკრაში და გახსნილი გულით ურთიერთქმედება ადამიანებთან, სამყაროსთან ძალიან ძალიან სასიამოვნოა. თქვენ როდესაც შემდეგ აი ამ გულის ჩაკრას გახსნით, უკანა ფონს, წინა ფონს, უკვე შეიგრძნობთ, მე უკვე გრძნობიერე გახდებით და მიხვდებით ადამიანები რატო ვერ გამოხატავენ სიყვარულს, რატო ანუ რატო ვერ იხსნებიან ურთიერთობაში, იმიტომ რომ დამალული აქვთ. დამალული აქვთ აი ეს სიყვარულის ენერგოცენტრი, რომ აი თქვა იცავენ საკუთარ თავს ესე გაუაზრებლად. მაგრამ ერთის მხრივ, მეორეს მხრივ კი ეძებენ სიყვარულს და ამის გარეშე, სიყვარულის ენერგიის გარეშე ხო შეუძლებელი არსებობდე. მაშინ რობოტად გადაიქცევი. კი, იარსებებ, მაგრამ აი რობოტად გადაიქცევი, ჩათვალე ესე, რომ აი დადიხარ, აკეთებ, მუშაობ, მაგრამ აი ასე ვთქვათ,
იმას აი სიყვარულს და აი სიამოვნებას ვეღარ გზნობ ცხოვრებისგან ადამიანებთან ურთიერთობაში, რასაც აკეთებ მა საყვარელ ადამიანს ვერ უზიარებ აი ამ გზნობას, არა და აი აკეთებ მამაკაც სიყვარულის ენერგოცენტრიდან, რომ ენერგია გაუზიარო, ძალიან მნიშვნელოვანი აქედან ხდება ოჯახის შენარჩუნება, ურთიერთობის შენარჩუნება, თუნდაც ყველაფერში და სიყვარულით ზრდის შვილებს, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია მითუმეტეს ქალისთვის აი ამ ენერგოცენტრის გახსნა და განვითარება. გადავიდეთ ახლა ჩვენ სიყვარულის გულის ჩაკრის გახსნაზე. მოვეწყოთ კარგად, გასწორდით. შეგიძლიათ მიიღოთ რამე სკამს, თუ ძალიან სასურველი იქნება თუ სკამს აქვს საყრდენი და ესე მიიღნობით და სწორი გექნება, ზურგი გექნება სწორად. და მოდუნდით და მოვემზადოთ, ფეხები არ გადავაჯვარედინოთ, არც ხელებს არ ვაჯვარედინებთ. სრულად მოვდუნდეთ. ღრმა ჩასვნ თქვა და ამოსვნ თქვა. და განმარტოვდით ამ დროს, შეიძლება ვიღაცა მოგწეროთ, დაგირეკოთ, თუ შვილები ყავთ, შემოვარდნენ დედა, დედა ამ დროს ენერგიას გძნობენ და ირო განმარტოვდებით. მოდუნდებით, გაუშვებთ აი ამ ყველა საზრუნავს, გააკეთეთ, შეგიძლიათ ეხლა, შეგიძლიათ შემდეგ, როდესაც იგრძნობთ რო თავს უკვე მყუდროთ, რომ თქვენს თავს დაუთმოთ თქვენს პიროვნულ განვითარებას, აი ამ ენერგეტიკულ პრაქტიკას დრო. და დაიწყეთ სუნთქვა. გულით დაიწყეთ სუნთქვა. ღრმად. თითქოს აჩერებ ამის სუნთქავ და ცოტას გააჩერებ სუნთქოს და ჩაისუნთქავ. ასევე აჩერებ სუნთქვას. აი რელაქსაციას რომ მიეცე, აი ისეთნაირად დავიწყოთ სუნთქვა და ავეწყოთ სუნთქვას. ამ დროს ჩვენი გონება მშვიდდება და ვააქტიურებთ ჩვენ სიყვარულის ენერგოცენტრს, რომელიც ჩვენ შიგნით არის. ჩვენ უნდა მივეცეთ ამ ნაკადს ახლა მეტი ნათება და როგორ ყურადღებით ჩვენი ყურადღება გადაგვაქვს ჩვენ გულის ენერგოცენტრზე, საკუთარ გულში ვიხედებით. და შეიხედე ახლა შენ საკუთარ გულში და ნახე იქ როგორ არის საქმე, ბნელა, ცოტა სინათლეა, კაშკაშა, როგორი სიტუაცია, რას ხედავ. ამას ყოველივე შეიგრძნობ, თუნდაც სუ სინათლეში იჯდე, შენ გულში თუ რაღაც ისე ვერ არის, დაინახავ, რომ ბნელა. თუ სინათლეა, როგორ სიბნელეშიც არ უნდა იჯდე, დაინახავ, რომ შენი გული განათებულია და ანათებს შენი სიყვარულის ენერგოცენტრი. გონება ხშირად ჩვენში შიშის სიგნალებს გამოსცემს, რადგან მიეჩვია შიშიდან მოქმედებს, შიშის პოზიციიდან. ამიტომ ეხლა მაქსიმალურად ეს სინათლე და სიყვარული, სიმშვიდე ავიტანოთ გონებაში. და ეს გონება გავავსოთ სიყვარულით და სიმშვიდით. შევიხედოთ ახლა მწვანე ჩაკრაში ლამაზი გულის ენერგოცენტრი როგორ პულსირებს. ცოცხალი ენერგიის პულსაციას გძნობთ. როგორია, ძლიერი კუნთები აქვს, შეუჩერებლი მუშაობს. თითქოს ეხლა პატარა ხელებით ეხები პაწაწუნა ის ახალშობილს პატარას რო აქვს, აი ისეთი ნაზად, აი ისეთი თათებით ვეხებით ჩვენს გულს და ნაზად კოცნით ნაზად და ვეუბნებით. მე მესმის შენი, მე ვგრძნობ შენ შესანიშნავი ხარ, ნაზი, ცოცხალი, ნამდვილი. და თანამოისუნთქე, მე ვგრძნობ შენს პულსაციას.
და ეხა შეგძენი რა იცულება ამ დროს აი ამ კავშირით რომ შენს გულს ეხა შეხვდი და შენი გულმა შეიგრძნო შენთან შეხვედრა შენი ყურადღება შეიგრძენი ეხა შეიგრძენი როგორ იცულება ეს პულსაცია გულს თითქოს სიხარულისგან კრთის რომ შენ მას ყურადღება დაუთმე და ეხა ხვდება რომ უნდა განიკურნოს და განიკურნო შენ თვითონ და ეხლა ამბობ მე ვაძლევ ჩემს თავს ნებართვას უფლებას რომ უნიკალური განვითარებისთვის ჩემი უნიკალური განვითარება ჩემს უნიკალურ განვითარებაზე გამოვხატავ განზრახვას მე ვიწვევ ჩემს ფარველ ანგელოზებს ჩემს ფარველ ანგელოზ ასევე წმინდა ფარველ ოჯახს სინათლის ოჯახს სინათლის ოჯახია ფარველი ანგელოზებისგან შემდგარი ოჯახი რომელიც ყველა თითოეულ ადამიანს ყავს და აქვს და გააჩნია ჩემს მაღალ მე სამშვენელს რომელსაც აქვს უამრავი გამოცდილება და დიდი გამოცდილება როგორც სულიერ ასევე მიწიერ გარდასახვაში და ჩვენ ზუსტად იქიდან ვიღებთ აი გვასაზრდოებს ამ სიძლიერით ჩვენი სამშვენელი და ეხლა მოიწვიე ფარველი ანგელოზი წმინდა სინათლის ოჯახი შენი სამშვენელი და ასევე მოუხმე სამყაროს რომ გაგაძლიეროს და ეს განკურნება არა მარტო შენ იღებ შენს თავზე პასუხისმგებლობას არამედ თხოვ ფარველობას მხარდაჭერას ასე ვთქვათ ესალმები ესე სამყაროს და შეერწმები რომ უფრო კარგად მოხდა შენი განკურნება რადგან სამყარო ფარველი ანგელოზი მზად არის სიხარულით რომ მოвихმოთ და ისინი დაგვეხმარონ მათაც ეს უნდათ ზუსტად ამისთვის გვფარველობენ რომ ჩვენ გვეხმარებოდნენ და სიხარულით გვეხმარებიან შეიგრძენი ხა ეს მხარდაჭერა ყველაზე უსაფრთხოდ ხარ და თითქოს ხა გახსენი ნელ-ნელ ეს გულის ჩაკრა აი ესე გადაწიე მხრები თითქოს ესე გადაწიე ეს მხრები და აი აქ რაც დამალული გქონდა თითქოს აი ესე ამოანათა ესე განათა ამ ენერგიამ და იმდენად კაშკაშარო თვალებიც კი დახოჭული გაქვს და აი გძნობ რომ აი ეს თვალები ეს სინათლე მოჭრა თითქოს გჭრის აი სიკაშკაშე სიკაშკაშე გჭრის თვალებს ესე და კიდე უფრო გაწიე ზოგს ცოტა შეიძლება კიმნეულად მოეჩვენოს ეს გულის გახსნა ეთკინოს რადგანაც როდესაც უპირობო სიყვარულს ხსნით იყო დამალული ეს ენერგია ჩამალული და ეხა გაიხსნა და აი დამახასიათებელია ესოთნო ეს შიშნარები თითქოს ტკივილი რომ აი გახსენი და განათა შენ მოგულის ჩაკრა და თითქოს ეხლა შეიხედე შენს გულში და ეს მწვანე თაიკულივით ანათებს შენი გული მწვანე ლამაზი ყვავილის თაიკულივით ეხლა ჩაიხედე შენს ლამაზ ყვავილის თაიკულში და ხედა ვიქრომ არის ლამაზესი კრისტალი შუაგულში ყვავილის შუაგულში ხედა ულამაზეს კრისტალს შეხედე ხო ამ კრისტალში და ხედავ რომ ეს კრისტალი არის მრავალწახნაგოვანი კარგად შეიგრძენი დააკვირდი ამ შეგრძნებებს კარგად დაინახე რა არის შენთვის მრავალწახნაგოვანი თითქოს შუშის არის ეს კრისტალი და ბევრი წახნაგი აქვს და ყველა ანარეკლში ხედავ სხვადასხვა ფორმას, სხვადასხვა გამოსახულებას, რომ შეიხედე. მაგრამ ხედავ შენს გამოსახულებას.
ეხლა აქ შეიხედე რა ფორმის და რა გამოსახულებას ხედავ შენი თავისას. მეორე წახნაგში შეიხედე, რას ხედავ? მაგრამ თან მეორეს მხრივ გრძნობ რაღაც განსაკუთრებულია აი ამ კრისტალში. და ესე ჩაიხედე და ხედავ, რომ იქ არის ძალიან თბილი, მსუბუქი, ჰაეროვანი ენერგია და გარდადის სხვადასხვა ფერებში, წვანე, ცისარტყელის ფერებში, თეთრი ასევე უპირობო სიყვარულის ფერში გადადის, წვანე, ვარდისფერი, გული ვარდისფრად ხომ პულსაციას, როდესაც პულსირებდა ვარდისფერსაც, აი ახალი, ცოცხალი, ახალგაზრდა სისხლის ფერი შედავ, აი ყველაფერი, ეს ფერები ერთმანეთში გადაედინება და არის რაღაც ისეთი ჰაეროვანი, რომ აი ხვდები, რომ შეეხო და შეერწყა, თლიანად გარდაიქმნები, გარდაისახები, ახლიდან დაიბადები. და ხთხავ ხა შეზფარველ ანგელოს, რომ ჩემოფარველო ანგელოსო, დამეხმარე, რომ ეს ტრანსფორმაცია ჩემთვის საუკეთესოდ მოხდეს და სასიკეთოდ. დამეხმარე, რომ აი ამ კრისტალში შენი დახმარებით მსუბუქად ჩავეშვა. და ხა მსუბუქად თითქოს აგიტაცებს შენი მფარველი ანგელოზი და ესე აი ამ კრისტალში ერთად აღმოჩნდები და ესე ეშვები ნელა ამ ფსკერზე მსუბუქად და ჰაეროვნად. და თან, როდესაც ეშვები, გძნობ, როგორ შედიხარ აი ამ ენერგიის ნაკადში, ერთი ფენიდან მეორე ფენში, მესამე ფენში და ფსკერზე აღმოჩნდი. და თითქოს ვიღაც გეძახის. თითქოს ვიღაც გეძახის, მიმოიხედავ და დაინახავ ბავშვს. შენ პატარა შინაგან ბავშვს. არ ვიცი რა ქვია, ეკა, თიკო, ელენე, ანა. აი პატარა ანას დაინახავ. პატარა ანას დაინახავ და გიყურებს ის. გელოდა. და აი თითქოს როგორც იქნა, აი ამ შეხვედრას ელოდა და მიეცა ამ შეხვედრის შანსი და საშუალება. და გიყურებს ეს სიხარულით. შენ შეხედე და მიხვდი, რომ აი ეს არის ზუსტად შენი უპირობო სიყვარული. რადგან ბავშვური სიყვარული არის ყველაზე გულწრფელი, ყველაზე ენერგიული, ყველაზე სუფთა და ყველაზე ნათელი. და შენ უპირობო სიყვარულს შეხვდი, შენ შინაგან ბავშვს. აი იმ ბავშვს, რომელსაც ყველაფერი უყვარდა, ნდობით იყო სავსე, სამყაროში რასაც დაინახავდა ახალს, უხაროდა. ეს რა არის? და ეს სულ აღტაცებით და სიხარულით გამოხატავდა. ესე იციან ბავშვებმა სიხარულისგან. და თითქოს აი ეს გაიხსენე, ეს სიხალისე, ეს სიხარული, სიყვარული გაიხსენე შენი უპირობო და მიხვედი, გაიქეცი და ესე ჩაეხუტე შენ შინაგან ბავშვს. ჩაეხუტე და უთხარი, მე შენ მიყვარხარ. მაპატიე, მაპატიე, რომ გმალავდი, მე ჩემს თავს გავურბოდი და ამ დროს შენ დაგივიწყე. შენ დაგივიწყე და ეხა შენთან დავბრუნდი. იმიტომ რომ აი ის დაბადება, ის თავდაპირველი, რაც როგორც მოვევლინე ამ ქვეყანაზე და რა სიყვარულით დამყვა სამყაროსგან, რომ შევეხო და შევიგრძნო. რადგანაც ეს არის ახალგაზრდობა, შენ შინაგან ბავშვთან კავშირი, ჯამრთელობა, რომ ყველაფერს სიხარულით და სიხალისით, სიყვარულით აკეთებ. და ასევე არის ნდობა მშობლების, სამყაროს მიმართ, სიტუაციების მიმართ. ყველაფერი უყვარს, ყველაფერს ენდობა, ცხოველები, აი საერთოდ სამყაროს აღიქვავს ნდობით და აი მოლოდინით. აი ხა გაიზდება, ეხა გადავა აი ამას საქში, ეხა შეიცვლება სიტუაცია, აი ეხლა ისე იქნება და აი ყველაფერს ელოდება. აი როდის გავხდები ამ სკოლაში დავიწყებ სიარულს, აი როდის დავამთავრებ სკოლას, აი როდის გავხდები სტუდენტი, სულ ელოდება, მოლოდინშია, ხო?
აი ეს სიხარისე დაგებრუნდა, ჩაიხუტე შენშინაგან ბავშ და თითქოს აი ამ კრისტალში შეერწყეთ ერთმანეთს ეს ენერგია, თითქოს ფსკელში ხომ იყავდა, ხომ ჩახვედი შენშინაგან ბავშთან ეს ენერგია, აი ამ კრისტალში ჩაეხვენთა მთელს ორგანიზმში. მთელს ორგანოებში გამსჭველა სხეულის უჯრედებში. ეს ენერგია ჩადის საშვილოსნო საკვერცხებს, აჯანსაღებს, ჩადის თეძოებში, წვივებში. და ეხლა შეგიძლია ახამ კერტიდან ესე ამოიტანო და გადაანაწილო, გადადის გონებაში ამოიტანო ყელი, თვალები, ყურები, გაწმინდა მთელი სხეული. გაწმინდა იამოპირობო სიყვარულით და ეხლა თითქოს გაივსო მთელი სხეულის უჯრედი, მთელი სხეული ამ შენი საკუთარი სიყვარულისგან და იმდენად გაბრევრდა, გამრავლდა, რომ გადმოვიდა სხეულის კანიდან. სხეულის ფარბებს გარეთ გამოვიდა და შენი ენერგია ავსო სიყვარულით. შენ და შენ შინაგანი ბავშვი კი თითქოს ერთმანეთს შეერწყეთ. და ხაი ამ სასიამოვნო შეგრძნებით სუნთქავ. სუნთქავ და შენს გულს აი თითქოს ესე აკეთებ ხელით, ეხმარები გახსნაში. იმდენად გაიხსნება, რამდენადაც შენ ხარ მზად. ყოველი პრაქტიკის გაკეთებისას იმდენად გაიხსნება, რამდენადაც შენ მზად იქნები და შეძლებ ამის გახსნას. და ხსნი შენს გულის ჩაკრას და ეუბნები, მე შენ მიყვარხარ, მე მიყვარს, მე დაუფრინავ, მე მიხარია, მე ვფრინავ, მე ვენდობი, მაგრამ თუ ვთვლი რომ ჯერ ამ ეტაპზე არ ხარ, ნუ ატყობ ნურც შენს თავს, ნურც საკუთარ თავს, მაშინ ამბობ, მე ვსწავლობ სიყვარულს, მე ვსწავლობ ნდობას, მე ვსწავლობ ფრენას, მე ვსწავლობ სიხარულს, მე ვსწავლობ სიამოვნებას. აი ეს აფირმაციები ძალიან ეხმარება გულის ჩაკრის გახსნაში. თანსუნთქავა. ეხლა მოხდა შენი შეხვედრა შენს უპირობო სიყვარულთან. და თითქოს ახლა ეს ენერგია ესე მოიკრიბე მთლიანად შენ სხეულში, ესე მოიკრიბე და ეუბნები შენ სხეულს. ენერგია დარჩი ჩემ სხეულში. სხეულო დაიმახსოვრე ეს შეგრძნებები. ეს სასიამოვნო შეგრძნებები. სუნთქავ ახლა და მადლობას უხდი შენს ფარველ ანგელოს, შენს წმინდა სინათლის ოჯახს, სამშვენელს, სამყაროს დახმარებისთვის, მხარდაჭერისთვის. დიდი მადლობა მათ ფარველობისთვის. მოუხადე მადლობა. სუნთქავ ნელ-ნელა გამოდი ამ მედიტაციიდან და პრაქტიკიდან. ნელ-ნელა და თითქოს შეიგრძენი ხა ტერფები, გააგნიე წვივები და რო დაბრუნდეკ სასიამოვნოდ და ის შეგრძნებებიც რო თან გამოყვეს, აი ესე აკეთებ. მე აი ამ ენერგიას რაც გულის ჩაკრაში დავაგროვეთ, ხელებში გვაქვს ასევე და სადაც გინდა რომ გალამაზდე, გაახალგაზრდავდე, აი იდებ. რაც გინდა რომ გამკურნო, რადგან ქალს აქვს მკურნალი ენერგია. აი ასე შეგიძლია გაკურნო შენი თავიც და სხვაც, ვინც შენთვის საყვარელი ადამიანია. რატოა, როდესაც ბავშვი დედასთან მიდის და ეუბნება დედა აქ ვტკივა და დედა დაადებს ხელს და კარგად გახდება. ანუ გწნობ შვებას, ენერგია, მკურნალი ენერგია აქვს ქალს. მაგრამ ასევე აქვს გამანადგურებელი ენერგია, შეუძლია როგორც განკურნოს და შექმნას, ასევე განადგუროს. და ამიტომ ჩვენ იმისთვის გვაქვს ეს ონლაინ მარათონი, რომ აი ეს ბლოკები, აი ეს შეზღუდვები მოვიხსნათ და წავიდეთ ჩვენი საკუთარი თავის ცხოვრების შექმნაზე, ისტორიის შექმნაზე და
ჩვენი საყვარელი ადამიანებისთვის ასევე სიყვარულის და ბედნიერი ცხოვრების შექმნისკენ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. გააკეთეთ ეს პრაქტიკა რამდენჯერაც თქვენ მოგესურვებათ და იგრძნოთ, რომ აი ამ პრაქტიკაში კიდე მინდა ვიყო, დარჩით იმდე ხანს, რამდენ ხანსაც თქვენ გესიამოვნებათ და დაელოდეთ შემდეგ სემინარს.